გულიდეხანია. სახელი საკმაოდ უცნაური აქვს, მაგრამ თავად ამბობს გულიდან წამოვიდაო. გულიდე ქართული წარმოშობის მუსიკოსია, რომელიც სამშობლოს და ეროვნულ სცენას სულ ცოტა ხნის წინ დაუბრუნდა და პირველი სერიოზული დუეტიც ჩაწერა. მართალია საფუძვლიანად თბილისში დასახლებას არ აპირებს, მაგრამ ჩვენს შოუ ბიზნესში რომ უნდა შემოღწევა, ეს ფაქტია. პირველი ის დავიწყე ფიქრა, რომ დავიწყე ლექსების წერა, სიმღერების წერა. ჭირდებოდა ისეთი სახელი, რომ იქნებოდა განსხვავებული. რავი, ადვილად დასამახსოვრებელი, რავი. გულიდან წამოვიდა, ასე ვთქვათ და რავი, მე მგონი კაი სახელია. 12 წლის ვიყავი, რომ წავედი საქართველოდან. შარშან ვიყავი პირველად 8 წლის მერე. შარშან ვერ მოახერხე კლიპის გადაღება. მუშაობა ვერ მოასწარი სტუდიებშიც და წელს უკვე რომ ჩამოვედი, უკვე ყველაფერი გამზადებული იყო და აქედან გამომდინარე უკვე დავიწყეთ კლიპის გადაღება, ჩაწერები. შეიძლება ითქვას, რომ ორმა შემსრულებელმა ერთმანეთი იპოვნა. მუსიკოსი, რომელმაც სიმღერა გულიდესთან ერთად ჩაწერა, თოკაფე გახლავთ. ჩემს აღას თავის ისტორია აქვს. რა არის ასეთი დიჯეი აკა არის? ხო და უშვებდა ხოლმე თავის ლანჩ და ჰაუს კაფეებს და არ ქონდა თავის ზოგს თავის სახელი დაახო რა კაფე, შო კაფე რაღაცეები და მეგობრობდით ასე თქვა და შეურჩიე რაღაც ლანჟები და უნდა გავაკეთო თოკაფეო, მითონიკონოქია თოკა შემოკლები და აქედან გამომდინარე და მომეწონა მეც ეს სახელი და დავირქე. ძალიან დიდი ხნის წინ, ალბათ 3-4 წლის წინ გავიცანი თოკაფე. გავაკეთეთ პირველი დუეტი, რასაც ჩემთვის პირველი დუეტი იყო მაშინ თოკაფესთან, ინტერნეტით გავაკეთეთ. პირველიც იყო ალბათ ინტერნეტით გაკეთებული დუეტი, არავის არ ქონდა ეგეთი ის. კაი სიმღერა გამოვიდა და იქიდან მოვდივართ. ბიჭებმა სიმღერა ერთობლივი ძალებით დაწერეს. R&B სტილის ნამუშევარი დღის სინათლეს სულ მალე იხილავს. კლიპი გადაგვიღო ედი გოლდასტია ჯგუფი, მისი წევრი არის და ნუ სტილი არის R&B. საერთოდ ჩემი სტილის R&B არის. და გულიდეს მე საქართველოში მოღვაწეობ, მაგრამ სამწუხაროდ ეს ხდება ხოლმე კლიპი პირველი. შანსი, ასე ქვია სიმღერას, შემსრულებულმა თავად აგვიხსნა ყველაფერი. უბრალოდ არის შანსზე, რომელიც ვიც უყვარდა გოგონა, გოგონა ბოლო სიუჟეტში აგდებს, რასაც ქვია. ინტრიგას დაუტოვებ. გულიდე ჯერ სულ რაღაც 22 წლისაა, რასაც მისი გარეგნობიდან გამომდინარე ვერც გეიტყვი. მუსიკოსს უამრავი სამომავლო გეგმა აქვს თოკაფესთან ერთადაც. მოკლედ ვიდეოს თავადაც მალე იხილავთ. გულიდეს და თოკაფეს ქართულ სცენაზე მოხვედრის ბედი ხომ თქვენზეა დამოკიდებული.